Transport ship,
from coming to shoot the doctor. Როგორ მოწოს ავტობუსის მოძრაობის განრიგები? Დამიგე მიცალ და ავტობუსის მოძრაობის განრიგის გარეშე. Აი მოგაქვს სივრცეში გახორციელება მსოფლიო წესრიგის ნიმუში. Ასასიამოვნო იმის ცოდნა, რომ ზუსტად ორი წუთისა და 18 წამის შემდეგ ავტობუსის კარი გაიღება და ყველა ჩვენი შიში გაქრება. Თქვენ კი ისევ გძინავთ და როგორც ახლა გაგვიძება საათი. Გითხარით, რომ დღეს ჩემი პირველი დღეა იმ სამსახურში, რომელზეც ყოველთვის ვცხოვრობდი. დღეიდან ჩვენს 8 თვის გოგონას ჩემი ქმარი მიხედავს, რომელიც პროფესიით პოლიტოლოგია, მე კი ერთ წესრიგს დამობა და დავრცა. Ara, imas ari shinia soplio mizasregebis, radgan teoriebi maze tranquilizatorebit moqodebili da vit dozas maitsalobobs. Da saertot, qualaperi razets akhlas saobob, chems kmars naglebat adartebs. Svodeshoris bavshobashi, chitebis eshikaga. Patara begurebis. Chemi pirveli samshobria da pirveli amtsan avdatatotsa. Akhla es upro tkhovna vidre btsaneba tu shinzeba, gaigoze. Da tkhoni sabotebi tsarmo. Თუ პირადობის მოწმობა არ გაქვს თქვენი სახელი და გვარი მითხარით და პოლიციის გამოყენებაში ყველაფერს გამართლათ. აი დაცხებდა. რასაც ის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი ეს დღე აუცილებლად წარმატებით უნდა დავიწყო. და ისიც როგორ გაგვიმართლა? მე თქვენ არასოდეს დავამიწყებდი. ყოველთვის გამახსენებ რომ ცი ზამთრის სუსხიან დღეს ერთი კეთილი მოხუცი გაყინას გადაგარჩი. Тут зараз тикетები ხარ. პატარა გოგონების მუხლები არის ის და. გადამოვიდეთ. იცი თუ არა რომ კანოს არ გვაქვს როცა ავტობუსის გაჩერებაზე გძინავთ და თან ალბათ 1000 საძაგლობა მიცისტენ. აბა როგორ დავთმუნდე რომ წესი არ სიძრავს ხედავ?